გაუმარჯობათ ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და დღეს მე ამ ვიდეოში გადავიღებ, როგორც ხედავთ, NBA Live Mobile 2K17-ს და ესე იგი დაწყებული მაქვს უკვე ჯერჯერობით, ნუ დიდი ხანი არ არის გასული, რაც დავიწყე. ჯერ პირველი ტაიმია მატჩის და ახლა ვისვრით, როგორც ხედავთ, აი Toronto Raptors მიყავს აყვანილი. აი თეთრები ვართ ჩვენ, იმედია გარკვევთ. და უნდა ჩემი საყვარელი გუნდი არის ანუ პისტონი, მაგრად მიყვარს ეს გუნდი, თუმცა საქართველოს ნაკრებზეც არ ვიტყოდი უარს, ადრე მქონდა ეს თამაში და ზაზა ფაჩულია მყავდა აყვანილი და შემდეგ ახლა უკვე აღარ მყავს ზაზა ფაჩულია და არც მინდა, იმიტომ რომ ესე იგი მაგაზე კაი კაცბურთელები მყავს. და ჩვენ ისე მე ჩემი საყვარელი კაცბურთელი არის ჯეიმს ლებრონი და ვაიმე ჯეიმს ლებრონი და ბატლერი. აი ეს ჯეიმს ბატლერი, აი ეს კალათბურთელები, მაგრამ მიყვარს. ხო და რა თქმა უნდა ჩემს ჩენელს უნდა შევუცვალო სახელი და მე ჩემს ჩენელს დავაქმებ EA Games. ანუ გადავიღებ აი ესეთ EA Games-ის თამაშებს FIFA, NBA და ეს რაც მიეკუთვნება EA Games, Real Racing და ასე შემდეგ. მეთქი ჩააგდო და გული გამისკდა. ამოყოფს თავს და მიყურებს ესე. სროლა, ვაიმე, დედა, ძალიან დიდი ხანი მეჭირა ბურთი. აუ, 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 ხუთით ხუთი, ჩემო მეგობრებო. პირველი ტაიმი დასრულდა ესე. რაღა თქმა უნდა, ჩვენ ახლა მოგვცემს 50 ხირვანგას, ანუ 50, ესე იგი, როგორ ვთქვა, 50 დოლარს, აი ესე ვიტყვით. მე ესე ვიტყვი 50 დოლარს რა. მოგვცა და ჯამში ჩვენ გვაქვს ეხა წესით 30,000 რაღაცა. აქ რო იცოდეთ, ძალიან მალე აგროვდება ფული. ძნელია ფულის აგროვება. ხო მართლა აი უილიამსი მყავს და რავი, აი ფეხბურთელები, აუ რა გადავეკიდე ამ ფეხბურთს იმენ. კაი, ყველაზე ძალიან ფეხბურთი მიყვარს და ჩემო მეგობრებო, ეხლავე დავპაუზდები და დაგიბრუნდებით. მოიცადეთ ჩემო მეგობრებო, აი ეხლა დავპაუზდები. ესე იგი ვაგრძელებ ჩემო მეგობრებო, რაღაც პატარა ხარვეზები მქონდა და ჭედავს ძალიან, თვითონ თამაში ჭედავს, ანუ ჩემ ტელეფონის ბრალი არ არის. თვითონ თამაშს აქვს რაღაც პრობლემა, ესე იგი ჩემ ტელეფონის ბრალი როგორც გითხარით არ არის. ჩიპი მიდევს 10 გიგაბაიტიანი და თვითონ ჩემი ტელეფონი 8 გიგაბაიტია. ჯამში 18 გიგაბაიტი გამოდის და წესით. ხო, არ უნდა ჭედავდეს ეს თვითონ თამაშის ბრალია, იმიტომ რომ ახლა ალბათ ბევრი ადამიანია შემოსული და ბევრი ადამიანი თამაშობს ამას. და ესე იგი ეს ჩვენი ჩაგვიგდეს ბიჭო, საიდან? კაი, მაგას ბაზარი არა, მაგაზე არც ვიდარდოთ ვაფშე იმენა. ავიდა. ნახეთ? და მგონი ჩავაგდე. მგონი აი, არ და. ესე ხო ჩავაგდე. ვაიმე. აი ეს მატჩი რო დამთავრდება, ჩვენც გავთიშავთ ვიდეოს, როგორც ყოველთვის და ოი, მოვიდა, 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 მოვიდა და ეხა ჩავიგდებს. კი, არა, ვერ ჩავიგდო. ეხა ხო ჩავიგდებ, სასისკი იმე. გამოუშვი სისკი. კაი, პასი ძმა. უილიამსი, ეხა ვისროლო? ა ბიჭო, პასი. ა ბიჭო, პასი. ა პასი, პასი. სადგან მოვიდა უილიამსი? მალე ისროლა, ჩავაგდე. იეს, იეს, იეს. 15-10. ხუთი ქულით უპირატესობა გვაქვს და ისროლეს და მგონი ჩაგდეს. ვაიმე. სად გადავრჩი?. მალე გათამაშეს, ესე იგი ბურთი რო ყოფილიყო როგორც ყოველთვის. აი 5 წუთი გავიდა უკვე დაწყებიდან და მესამე ტაიმია. კაი. რაც შეეხება ვიგებთ, ეს ჩვენთვის კაია. ბევრი ისა მაქვს მოგებული, ანუ თამაში. მაგრამ ეხლა და რა მინდა, რა არის ამ თამაშში კაი. მაგალითად, თქვენ გაქვთ შექმნილი რა თქვენი გუნდი და მაგარი კაი ბურთელები გყავთ და არ გინდათ რომ დაკარგოთ, მაგრამ ადგილი არ გყოფნით და უნდა წაშალოთ, სხვა გზა არა გაქვთ. შეგიძლიათ წაშალოთ, იმიტომ რომ ეს იმახსოვრებს, ანუ თქვენ იმას რა, ვინც გყავდათ თქვენი კაი ბურთელები, მაგას იმახსოვრებს. როცა გინდათ წაშლით, როცა გინდათ ჩაწერთ, თქვენი კაი ბურთელები არ დაგეკარგებათ. როგორც კი ჩართავთ, ეგრევე თქვენი ის იქნება, გუნდი. და თქვენი კაი ბურთელები. აი ეს თამაში მაგრამ მომწონს. კაი თამაშია ძალიან, პროსტა ეხა რახანმე ფეხბურთი მიყვარს. ხო მართლა ფეხბურთში მინდა გაცნობოთ, რომ ვიყიდე დანი სებალიოსი, ჰაზარდი, კავანი ვიყიდე, ესე შემტევი, პარი სენ-ჟერმენის შემტევი და კიდევ მასკერანო, ხავიერ მასკერანო. დიდი ცვლილება ისეთი მეტი აღარაფერი, ახალი აპდეითი დაიმატა უბრალოდ რაღაც კარნავალივით. კარნავალია რა, კაროჩე, ეგეთი ისინი აქ. DLC-ები გამოდის ხოლმე, წინაზე იყო ისა რა ქვია, ინდური კარნავალი, ანუ ინდოეთში იცით ალბათ, ყველა დღესასწაულზე თითქმის ფქვილს იმაშვებიან რაღაც ფერად, ესე იგი, როგორ ვთქვა, ფერად რაღაც რა, კაროჩე და ერთმანეთს აყრიან ხოლმე, აი ეგეთი კარნავალი იყო, ეხლა დღეს არის უკვე ყვავილობის კარნავალი. ყვავილების კარნავალია რა, კაროჩე მაგარი კარნავალია და ესე იგი ყველა კარნავალზე, ყველა DLC-ზე გჩუქნით ერთ წითელ ფექს, ანუ ერთ წითელ ფეხბურთელს, რომელიც ნაცნობი და ყველაზე მაგარი ფეხბურთელია რა. აი მაგას. დანარჩენი ისეთი არაფერი. არ დაუმატებია DLC, აი ეს მინდა გაცნობოთ. ხო მართლა, ვისაც გაქვთ FIFA Mobile და ეს NBA შემიძლია ლაივში შემოვიდე თქვენთან, ანუ ატაკ მოდში, ანუ შეებრძოლე სხვასო რა და ერთი ტაიმი შემიძლია გეთამაშოთ, თქვენ შემომიდევთ და მე შემოგიდევთ, რა თქმა უნდა, ამაზე ლაპარაკი არ არის. როგორც FIFA-ში ეგრე არ ხდება. და მესამე ტაიმი მთავრდება. ესე იგი, როგორც გითხარით, თუ არ მithქვი, რავი, ფილტვების ანთება მაქვს და ნემსებს ვიკეთებ, დღეს ვიკეთებ მე ექვსე ნემსს. არა, დღეს ვიკეთებ მეხუთე ნემსს, ძალიან საშინელებაა, მტკივა, ჩარჭობა მყინვეული არ არის, მაგრამ წამალი არის საშინელი, 4 გრამია და ანუ თქვენ გონიათ რომ ეხლა 4 გრამი არაფერი არ არის, მაგრამ არის. ეგ უკვე დიდი, ანუ დიდი ადამიანის დოზა არის რა. კარგად მოზრდილი ადამიანის. თქვენ ეხლა 4 გრამი მე არაფერი არ არის, მართლა აი ერთი წლის წვეთი იქნება მარტო. მაგრამ ნემსში ცოტა სხვა არის. თან ისეთი წამალი არის, რომ ძალიან მტკინვეულია. თვითონ წამალია მტკინვეული, თორე ნემსს არაფერს არ ვეჩი. ნემსს მე პროფესიონალი მიკეთებს. ჩარჭობა ვერ ვგრძნობ ჩარჭობას. ბოლო-ბოლო პატარა ბავშვი აღარა ვარ. ადრე ვტიროდი ნემსს. ახლა აღარ ვტირო. ახლა პირიქით მიხარია ნემსის გაკეთება და ნე 16-23 ნახე რა მომწიეს. ნახე რა ჩამიდარ რა, რა დატრიალდა იმე. ენაში მეყო პირში. დამლოკა. პატარა კაჩი რო არის. ენჯი ვერ დაფარეთ ბიჭო. ვაიმე ის როლა. ვაიმე! ბიჭო მალე ამოვქაჩოთ, ე ცოტა განგ. აუ რა პასი საიდან? შევიდა ვილიამსი, ვაიმე. ბიჭო რა რატო აცილებ და ესენი მიგდებენ და მიგდებენ მალე დამეწევიან. ერთი წუთი დარჩა ჩემო მეგობრებო, 10 წუთიანი ყოფილა და შევცდი 14 წუთიანი მეგონა, ან რავი, ადრე უფრო მეტი დრო იყო. ისე რო იცოდე აქ არ ამატებენ არაფერს როგორც ფეხბურთში. ფეხბურთში იმ დღეს 10 წუთი დამიმატეს, იმდენჯერ დაჯარიმდნენ. რეალს ვეთამაშებოდი იმენად და გაწევ-გამოწევა იყო ჩემი კაი. ისევე ვიცით FIFA-შიც არის გაწევა-გამოწვევები. მით უმეტეს რეალთან, რეალს რო ვხვდები, სულ გაწევა-გამოწევა არის. სერხიო რამოსი არის იმედად შარის თავი ჩემი კაი. და რონალდოც კიდე. პეპე ვაფშე. ისე რა ქვია, დანი სებალიოსი წაიქცა რა, პეპემ წააქცია და მერე პეპე ფეხებს უტყავდა და გაწევა-გამოწევა იყო ჩემი კაი. ჩემი მე. აჰა, ესეც ჩავარდა 27-18. კარგად მიდის თამაში და 10 წამი დარჩა, 9, 8, 7 ჩავგიდეს და ეხა ვეცდებით რომ ჩვენც ჩავაგდოთ და სროლა პასი. და სროლა და ჩაგდება, როგორც ყოველთვის 29 29 ქულიანი უპირატესობა გვაქვს და ეხა იმედია ესენი არ ჩაგდებენ ეს უნამუსოები. არა, ესენი მაქედან ერთს ჩაგდებდნენ და მოვიგეთ ჩემო მეგობრებო. და ეხა ნემსი უნდა გავიკეთო, დრო აღარ მაქვს, თორე გავაგრძელებდი ვიდეოს აუცილებლად. პროსტა დრო აღარ მაქვს, ეხა ნემსი უნდა გავიკეთო. თორე კი გავაგრძელებდი თამაშს. ენერგია არც ისე ბევრი მაკლება. და მოდით ჩემო მეგობრებო, დაგემშვიდობებით დღეს ამითი და იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და.